თავისუფალი ჩაცმის სტილს ცოტა გემოვნებასაც თუ დაუმატებთ აუცილებლად განსხვავებულ ინდივიდუალურ და მოდურ ლუქს მიიღებთ და დიდი შანსია რომ ასე ლამაზად გამოწყობილები ეგრეთ წოდებული ქუჩის მოდის მიმდევართა რიგებშიც მოხვდეთ. Marisia, ერთხელ მაინც მოერგოთ გერმანული ბრენდის Tom Taylor-ის სტანისამოსი და მაშინვე მიხვდებით, რომ თავისუფალი სტილის სტანისამოსთან ერთად ცხოვრება უფრო მარტივია. თანამედროვე მოდური და ახალგაზრდული ეს Tom Taylor-ის კონცეფციაა. დღეს გადაცემა Fashion Time-ის სწორედ Tom Taylor-ის თბილისურ მაღაზიას სტუმრობს. Tom Taylor-ი ის მსოფლიო ბრენდია, რომელიც საზოგადოებას ყველაზე ფერად დახვეწილ და მოდურ ტანისამოსა და აქსესუარებს თავაზობს. თბილისელებიც უკვე რამდენიმე წელია, რაც Tom Taylor-ის პროდუქციასთან ერთად თავს უფრო თავდაჯერებულად გრძნობენ. ამ გერმანული ბრენდის ექსკლუზიური მოდელები იმის გარანტია, რომ შენაირი, მაისური, შარვალი, კაბა ან თუნდაც ფეხსაცმელი ქალაქში მაქსიმუმ 9 ადამიანს ეცმევა. Zogadat, kartul mumkhmarebuls qovultvis aks imishishi, rom ratsa unda populyaruli unda iqos brendi, vtkvat, sheidzleba misi tanisamosi etsvas randomime adamians. Rogor aris a es printsipi datsuli Tom Taylor-shi. Es printsipi Tom Taylor-shi qvelaze kargad aris datsuli, imetoro brendis prioriteti titon aris, rom modelebi aris ekskluzivuri. Ras nishnobs es, ralo Tom Taylor-shi tsarmodgenili titueuli modeli kholo tsarmodgenilia 9 erteulad, ras nishnobs, ro tundats magalitat es shaketi, igive es maisuri tbilisi sheileba ataro 9 ადამიანმა ეს აღარ განმეორდება და რაც უფრო მეტ სიამოვნებას იწვევს მომხმარებელში, რადგან თბილისში ისეთი ტენდენცია წავიდა, რომ თითქმის ყოველ მეორე ატარებს ერთი და იგივე ტანსაცმელს და სადღაც იგივე წეულებაზე, იგივე კლუბში და ბარში არ არის კომფორტული, როცა ხედავ შენს მსგავს სამოსში გამოწყობილ ადამიანს. Tom Taylor-ის თბილისურ მაღაზიაში გაზაფხული ზაფხული 2013-ის ახალი კოლექციაა წარმოდგენილი. Tom Taylor-ის სპეციალურად ქალისა და მამაკაცისთვის შექმნილი დენიმ, ანუ ახალგაზრდული და casual, ანუ ყოველდღიური საქმიანი ადამიანებისთვის განკუთვნილი ტანისამოსის ხაზები სიჭრილით, მოდურობით და ელეგანტურობით გამოირჩევა. სხვათაშორის ახლა მაღაზიაში არანაკლებ მიმზიდველ გასული სეზონის პროდუქციაზე 80%-ამდე ფასდაკლება მოქმედებს. Tom Taylor-ი თავის მომხმარებელს თავაზობს ძალიან ფერად კოლექციებს, არჩევანი არის საკმაოდ დიდი, გამომდინარე იქიდან, რომ ბრენდს დაყოფილი აქვს თავისი წარმოდგენა, ეს არის ხაზების მიხედვით, რომელიც გადანაწილებულია casual-ის და denim-ის ხაზებში. Casual-ი, როგორც ვიცით, ეს არის Tom Taylor-ის უფრო სადა ხაზი, რომელიც განკუთვნილი არის ყოველდღიური ჩაცმისთვის, მოყვარული ადამიანებისთვის. Denim-ი უფრო არის თანამედროვე სტილი, ავანგარდული ხაზი. ძირითადად denim-ის მომხმარებელი არის 17-16 წლიდან 25 წლის ასაკის მომხმარებელი, უფრო მოდელები არის ძალიან განსხვავებული, ძალიან ფერადი და შესაბამისად სათ უფრო დიდი აქცენტი არის გაკეთებული ამ ხაზებზე. თქვენთვის მსუბუქად ჩასმა ყოველდღიურ ცხოვრებაში მისაღებია და მიგაჩნიათ, რომ ერთი ფერადი შარვალი ან მაისური უკვე თქვენს დადებით განწყობაზე მოქმედებს, მაშინ გეტყვით, რომ ასეთი ტანისამოსი Tom Taylor-ის თბილისური მაღაზიის თაროებზე უნდა ეძებოთ. თავისუფალი და ამავდროულად მოდური ჩაცმის სტილი აუცილებლად შეგიქმნით გემოვნებიანი ადამიანის იმიჯს.